მოგესალმებით მეგობრებო, დიდება უფალს. შეგვეწიოს უფალი მამა ძე სულიწმინდა. ქრისტე ღმერთი იყვეს, ჩვენი გადამრჩენელი, ჩვენი მხსნელი. ვისაც გონია რომ უბრალოდ არის საქმე, ძალიან საბრალულად არის მასეთი ადამიანის ფიქრები. ვინაიდან ავსებულია ცოდვით, უზნეობით, დედამიწა, ჩვენი ქვეყანა საქართველო, ყვავის უსინდისობა, უნამუსობა სამწუხაროდ. ღირსი ვართ ალბათ ამის მივატოვეთ ღმერთი და გვაპატიე ღმერთო და გვაპატიებ კი, გვაპატიებ კი ღმერთო, გვაპატიებ კი. მოგესალმებით ძმებო დადებო, დიდება უფალს. დავიწყოთ პირველი ფსალმუნი ვთქვათ, რომელიც ეხება ყველა კაცს, ყველა მამად ვინც იწოდება. ნეტარ არის კაცი, ნეტარი არის კაცი და რომელი კაცი არის ნეტარი? რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უჯილოთას არა დაჯდა, არამედ ჟულსა ღმრთისას არს დება იმისი და ჟულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. აი ვინ არის ნეტარი? რამდენი ვართ დღეს ასეთები? ღმერთო ვაპატიე ჩვენი შვილები, ჩვენს გამო არიან ასე უღმერთოდ რო დადიან. ჩვენს გამო და ჩვენი უღმერთობის გამო არიან ასე დღეში. ვაპატიე ღმერთო. ვაპატიე. ეტყობა მეტის ღირსები ვართ. აშკარად მეტის ღირსები ვართ. აშკარად. ვაპატიე ღმერთო. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა. შურტიკებიანი კაცი არის გზაზე უხთოზე მოსიარულე. ო, ჩვენო საწყალო ქუთაისო, ჩვენო იმერეთო, რას დაგამსგავსეთ? რას დაგამსგავსეს ჩვენმა მამებმა? მიატოვეს უფალი, მიეკედლეს ფულს სიმდიდრეს. კი ვარ დაქცეულები და წაქცეულები, ყველაფერი უზნეობა ყვავის ჩვენ ქვეყანაში. უღმერთო შვილები შეგვრჩა. კაცის შვილი არ არის ხმისა მომღები. ფსალმუნი პირველი, ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. ეს კაცია ნეტარი. რამდენი ვართ დღეს ასეთები? მე მგონი არც ერთი. არც ერთი. კაცებო, ლოცვა თუ გაგვაერთიანებს ჩვენი ქალაქი ქუთაისი. აღისკიდეს ცენტრალური მოედანი. არამედ ჟულსა უფლისას არს ნება იმისი. აი ვინ არის ნეტარი და ჟულსა მისას რახავენ იგი დღე და ღამე. აი ვინ არის ნეტარი და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასცვივენ და ყოველივე რა იცაყოს წარემართოს მას. მადლობა უფალო. აი ვინ არის ნეტარი და რამდენი ვართ დღეს ასეთები? ალბათ ძალიან ცოტა. ჩვენი წახდენილი ქვეყანა. ბავშვებს მოპარული ბავშვობა. გაუზრდელებულები, გამეტიჩქრებულები. დედები უცხოეთში, მამები დასავლეთში. არავინ დამრიგებელი. თუ არ იგებენ და იგიც უზნეობას. ვინაიდან ეშმაკს სინდისი და ნამუსი არ აწყობს. ეშმაკს აწყობს წახდენილი ადამიანები.. ღმერთი რო არ ყავდეთ, სინდისი რო არ მოიკითხონ თავისი. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვით არსა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. აი რას გვიზამს უფალი. ჯოჯოხეთი გვეტის ყველას დუმილისთვის. დუმილით ქრისტე იყიდება. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყნდეს. ყველაფერი უზნეობა, ყველაფერი უღმერთობა უფალო, ალაგმე ჩვენი საქართველოდან, ჩვენი მიწა-წყლიდან მოგვაცილე ყველაფერი ბოროტება, ვიცით რომ მიგატოვეთ შვილების გამო დაგვდევი პატივი. შვილების გამო. ნუ გაგვწირავ, ბავშვებია ცოდვა, ჩვენ გაგვიშვი ჯოჯოხეთში, ჩვენ შვილებს ასწავლე შენი მცნებები. მადლობა ღმერთო ჩვენით, ჩვენი სინდისით, ნამუსით, ზნეობით, კაცობით, რო ალამაზებ ქვეყანას, შენ გარემოს. მადლობა მზეს სიტყვოსთვის, სიცოცხლისთვის. მადლობა მთვარეს, იდუმალი შიშისთვის. მადლობა ქარს, გაიყოლე დარდი ჩვენი. მადლობა ცეცხლის, ფერისთვის, გარჩევისთვის, ნაკლოვანების და ადამიანების გაერთიანებისთვის. წყალს მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გრძნობისთვის. მადლობა დედა მიწას, რომ გამყარდა, ცაში განთავსდა. ჩვენი გზებია, ჩვენი საზრდოა. მადლობა მიწავ თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე. მადლობა მზეო, მადლობა მთვარეო, მადლობა ქარო, მადლობა ცეცხლო, მადლობა წყალო, დედა მიწავ, მადლობა უფალო, მადლობა. ვთქვათ ფსალმუნი მესამე. ჩვენ ქვეყანაში უცხოელები უფრო მეტი დადის. იარონ, გამრიგებელი რო არ გყავთ, ეს არის უბედურება. ისინი ისე იზრდებიან და ისეთი მშობლები ყავთ იქ დიდი ხანია დასავლეთში ღმერთი მოპარე. და ჩვენ გვებრძოლებიან ეხლა, ჩვენი სულის მოპარვა უნდათ, რომ მიგვყიდონ ეშმაკს. მადლობა უფალო ყველაფრისთვის, მადლობა. ფსალმუნი მესამე. უფალო, ნუ გაამრავლებ მაჭირვებელსა ჩვენს და მრავალს ნუ აღადგენ ჩვენზე და მრავალმა რო არ თქვან, არა ჰყავთ ღმერთი სულსა მისა. არცა ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მისისა. ნუ ათქმევიებ უფალო, ხოლო შენ ღმერთო, წე ჩვენ და ხარ დიდება და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა ჩვენითა უფლისათა მიმართ ღაღად ვყავ და შეესმა ჩვენი მთი წმინდით მისით. არა შეგვეშინდათ ჩვენ ევრეულისაგან ერისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შეესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ და დავიძინე და განვიღვძე, რამე თუ უფალი მწე არის ჩვენი. არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა. კაცებო, გავერთიანდეთ. უფლის სახელით გავერთიანდეთ, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს ჩვენ. აღდე უფალო, გვაცხოვნე ღმერთო. რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაო. კბილი ცოდვილთანი შენ შემუსრე. ყველა ცოდვა შემუსრე უფალო. გაწმინდე ჩვენი საქართველო, ჩვენი ქუთაისი, ჩვენი იმერეთი, ჩვენი დასავლეთი, ჩვენი აღმოსავლეთი, ყველაფერი ბოროტისაგან, ყველაფერი ავისაგან. აღდე უფალო, გვაცხოვნე ღმერთო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაო. კბილნი ცოდვილთანი შენ შეგვმუსრე, უფლისაი არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ღმერთო არს დიდებაი შენი, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარაგის და მრავალჟავე. ამინ. ვიღაცა აქოთებულ ელექტრონულ სიგარეტს ეწევა?. მომაზრო ცხვირი და ვერც მივაგენი რო უთხრა, მაგრამ ბავშვებსაც გარჭობილი აქვთ, ყველას ატყვილებენ, თქვენ ვაჭრებო, თქვენ ჩარჩებო, როგორ ბედავთ ამის თანა საწამლავის გაყიდვას, დიდი და პატარა ყველა მაგ შღამს ეწევა დღე. ღმერთის არ გეშინიათ რო ყიდით და ფულშოულოთ და მთავრობა თქვენ მარტო ფულია თქვენი ღმერთი. ბავშვები იწამლებიან, ჩვენი პატარა თოთო ბავშვებს უყურებ, ხანდახან ყველა ეწევიან. სკოლის მოსწავლეები აბოლებენ ამ ელექტრონულ სიგარეტს და წამლავთ. ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წვრომითა შენითა გვამხელ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი. გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, განგვკურნე უფალო, რამე თუ შეგვიწუწუნდა ძვალნი, ჩვენი და სული ჩვენი შეწუწუნდა ფრიად. და შენ ღმერთო, ვიდრემდის მოიქეც, უფალო იხსენ სული ჩვენი გვაცხოვნე წყალობისა შენისა, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ. ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ დავშვერი. სულთქუმითა ჩემითა დააბანო მარადღამე ცხედარი ჩემი ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო. სატრელად არა გვაქვს საქმე, ჩვენი შვილები ჭიბგად მოღრელები დადიან, კაცის შვილი არ არის ხმისა მომღები, ეკლესია დუმს, მთავრობა დუმს, ყველა დადუმებულია სამწუხაროდ. გვაპატიე ღმერთო. გვაპატიე ღმერთო. რამე თუ არ არის ვინ სიკვდილსა შინა ბოდიშით მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შენ ვინ გაღიაროს შენ. დავშვერი სულთქუმითა ჩემითა დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩემი ცრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო. განრისხდა გულისწყრომითა თვალი განკვთი ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა განგვეშორენით ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი. ბევრი ეწიეთ, ბევრი. ბევრი ეწიეთ, ბევრი. ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისა, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა. გცხვენოდენ და შეწუწუნდენ ყოველი მტერნი ჩვენი ამინ. მართლუკუნ იქეცით და გცხვენოდეთ ფრიად და მსთუად დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აც და მარადის და მრავალჟამია. ყველაფერი უზნეობა გადევნე ჩვენი ქვეყნიდან. ახლა არაბეთში და დუბაიში რო ჩახვიდე, იმ ქვეყანაში თუ არ ჩაიცვი და თუ არ შეიმოსე წესიერად, ისე არ შეგვიშვებენ. და ჩვენ ყველამ დაგვადო თავისი სამართლიანა სახეზე. კაცის შვილი არ არის ხმისა მომღები. რა არ შეიძლება რო შევიკრიბოთ და რო ჩავიდეთ და რო უთქრათ მთავრობას მიიღონ კანონი. რა უბედურება, შიშვები დადიან ქუჩაში, ქუთაისი, ეგ საქართველო ეგ. ჯერ სინდისი და ნამუსი არის და ზნეობა და მერე სხვა დანარჩენი ყველაფერი. რა უბედურება ეგ. ასე არ შეიძლება. დუმილით ქრისტე იყიდება და ვინც თქვენ პირზე ასე გადებთ, ხო იგი თქვენზე მეტი უარესები არიან და ეშმაკ-კისეულები არიან. ვთქვათ ფსალმუნი მე-12. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ღირსები ვართ უფალო. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან. ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდე მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო განანათრენ თვალნი ჩვენი. ნუ უკუ დავიძინო სიკვდით. ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას. ნუ დაძლევინებ უფალო მტერს ჩვენზე. განანათრენ თვალნი ჩვენი. ნუსა და თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას. მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო ჩვენ ღმერთო წყალობასა შენსა ვესავ. იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილის ყოფილსა და ვაქებდეთ სახელსა ღვთისასა მაღლისას. ძამია, შენ გაგიმარჯვეს ღმერთმა. ძამია, შენ დღითი დღე უფრო და უფრო ემატება ხორცი და უნდა იმარხუნო. ძამი მე ახალგაზრდა ხარ და იტან ეხლა და მიხედე თავს შენ გეხუტუნე, ღმერთმა მშვიდობა მოგცე. სალმონი თქვას მე 14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა? ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, ვინ უფალო? მარტო სუფთა და კეთილი ადამიანები და წესიერები, რომელი ვიდოდის უბიწო და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა იენითა თვისითა და არცა უღო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრება იმ მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო, შეურას არც მის წინაშე უკეთური. ამინ უფალო. ხოლო მოშიშთა უფალსა ადიდებს, რომელი ეფუსოს მოყვასა თვისა და არა ესრუოს ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინება და ქთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ტყოს ესე, იგი არ აიძრას მარადჟამს. ამინ. კარგი, ბევრი დრო არა მაქვს მე სამწუხაროდ. აქა ვარ მე კიდე, უბრალოდ სხვა ლოცვები მეწყება კიდე. ღმერთმა ხელი მოგვიმართლოს. ვივარგოთ კაცებო, თორე თავს იქ ვერ გავიმართლებთ. ვერც ერთი. დუმილით ქრისტე იყიდება. ქრისტე იყიდება დუმილით ქრისტე. ღვთისმშობელსაც ვუთხრათ ერთი ლოცვა. ყოვლა დიდებულო დედაო ღმრთისაო და წმინდათა ანგელოზთა უწმინდესო, დაუდუმებლად გადიდებთ გულითა და პირითა და ღმრთის მშობლად გაღიარებთ შენ, რამე თუ ჭეშმარიტად გვიშევ ჩვენ ღმერთი ხორცითა და მეო ხარ მარადის სულთა ჩვენთა, დიდება ღვთისმშობელს მარადის. ვთქვათ, რაც ბავშვები ანგელოზებს პატრონი ჭირდება, დადუმებულები გვიშველი ის დუმილი, უპატრონოდ იზრდებიან, დამრიგებელი არ ყავთ არავინ. პირველი ცნება. მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვენ ჩემდა ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. მეორე, არა ქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველი მსგავსი რაოდენი არ ცათა შინა ზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არც წყალთა შინა ქვეშე ქვეყანის არა თაყვანი სცე მას, არც ამსახურებდე მას. მესამე, არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზე და მეოთხე, მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ. ექვუს დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდი არს ღმრთისა უფლისა შენისა. მეხუთე, პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენს, რაითა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელი იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაცკლა, მეშვიდი, არა იმრუშო, მერვე, არა იპარო, მეცხრე, არა ცილისწამო მოყვასა შენსა ზედა, წამებითა ცრუითა. რამდენია დღეს ფულის გული და გაბოძებული და გაჩასლახებული? რამდენიც გინდა იმდენია. ფულის გულიძა. ვერ გაიმართლებთ. სული რო დატოვებთ თქვენ სხეულს. ვერ გაიმართლებთ, თავს გვიან იქნება მერე სრევლების ზღვარვა. მეათე, არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრებლისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა. ნევსის კუნწი რო კუნწია, იმის უფლება არა გაქვს. სხვისი რომ მიისაკუთრო. დიდება უფალს. ბოდიში ძმებო დადებო, კაცებო უფრო სწორად. აქა ვარ ჩვენ ყოველ დღე, ვინც მოინდომებთ ნახავს. მოდით და დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში, ეგ ქვეყანა ჩვენი მთავრობაც ჩვენ ვერ გადაგვარჩენს, მაგენი აქე ჩვენი საშველები არიან. გაყიდულ თანამდებობაზე მივიდნენ მაგენის დროებით მიყვარხართ. სალამი მაკუნია. შეგვეწიეს უფალი და.